მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა თავის ორქიდეებთან ერთად და მინდა შემოგთავაზოთ მესამე ბოლო ვიდეო დახურული სისტემის შესახებ. პირველ ვიდეოში მე მოგიყევით თუ როგორ უნდა მოემზადოთ იმისათვის, რომ შევქმნათ დახურული სისტემა. მეორე ვიდეოში უშუალოდ დახურული სისტემის შესახებ ვისაუბრეთ, თუ როგორ უნდა გადავიტანოთ ორქიდეა და დარჩა არც თუ ისე ნაკლებად მნიშვნელოვანი ნაწილი, ეს არის დახურული სისტემის მოვლა და მათ შორის პირველი მორწყვა. გადავწყვიტე, რომ დავლოდებოდით, სანამ არ გავიდოდა რაღაც გარკვეული პერიოდი, რომ მენახა ხილული ხელშესახები შედეგი და შემდეგ ჩამაწერა უკვე მესამე ვიდეო და ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ორი ორქიდეა და ეს ჩემი ჩანაწერების გმირი ბაია, რომელზეც თითქმის სერია ორქო სერიალები მაქვს შექმნილი და ბაია გადავიტანე დაახლოებით 2 თვისა და 25 დღის წინ დახურულ სისტემაში. მინდა ახლა მოკლედ შემდეგ ფრაგმენტებში უბრალოდ მოკლედ აღიქცეროთ თუ როგორ უნდა მოხდეს დახურული სისტემის მოვლა. შემდეგ ფრაგმენტში, რომელიც გადატანიდან 3 დღის შემდეგ ჩავწერე, მოგითხრობ თუ როგორ უნდა მოვახდინოთ პირველი მორწყვა. გაგიჩნდება შეკითხვა, სად ვიყავი აქამდე. მეგობრებო, მე უბრალოდ ესეთი სტრატეგია მაქვს დაჭერილი, რომ სანამ რეალურ ხელშესახებ შედეგს არ მივიღებ, არ წერ ხოლმე ვიდეოებს და არ ვაზიარებ ჩემს გამოცდილებას. ეხლა მე ხელშესახების შედეგი მაქვს, აგერ ეს არის ჩემი ბაია, რომელმაც ფოთლები გაიზარდა, გადასარევად გრძნობს თავს, უბრალოდ კამერა ვერ აღიქვავს და გადაწყვეტილი აქვს ბაიას, რომ გამოიტანოს კიდევ ერთი პატარა ფოთოლი. მეორე ორქიდეის შესახებ მე არაფერი მითქვამს მაშინ, მაგრამ მასაც აქვს შედეგი. ხა თქვენთან ერთად ვეცდები განახოთ. ეს არის მისი პატარა ფესვი, 3 ფესვი წამოიღო დახურულ სისტემაში. ეს მაძლევს სითამამეს, ვთქვა, რომ ის მეთოდი, რომლითაც მე ხელმძღვანელე წარმატებულია და თამამად შემიძლია გავუზიარო ორქიდეომანებს. გავიდე 3 დღე, რაც ჩემი ორქიდეა გადავიტანე დახურულ სისტემაში და ეხლა დადგა ძალიან მნიშვნელოვანი რიტუალის შესრულების დრო. ეს არის ორქიდეის პირველი მორწყვა და ამისათვის სპეციალურად გავამზადე ნადგამი. წყალი, ბუნებრივია ეს წყალი, ოთახის ტემპერატურაზე თავის იცვლება, ამაში საგანგაშო არაფერია პირიქით. ეს ტემპერატურა, რომელიც ამ წუთში წყალს გააჩნია და ის ტემპერატურა, რომელიც აი ამ გარემოშია, ეხლა მაქსიმალურად მიახლოებული იქნება ერთმანეთთან და შესაბამისად არ მგონია, რომ რაიმე საფრთხეს წარმოადგენდეს. და მანამდე, ვიდრე დავიწყებდე ამ მორწყვის რიტუალს, პირველი მორწყვის რიტუალს, როდ შევეხები ფოთლებს ამ ხნის მანძილზე, ყოველ დღე დილას აღმას ვნახულობდი ფოთლებს, ხომ არ არის რაიმე ესეთი ცვლილება ამ მცენარეში, რომელიც ყურადღება მისაქცევ იქნებოდა, მაგრამ ყველაფერი ძალიან კარგად არის. ამიტომ ძალიან თამამად ვიწყებ პირველი მორწყვის რიტუალს და როგორც გითხარით, ამისათვის დამჭირდება ნადგამი წყალი. აი ამ ჭურჭელში დაახლოებით 1/2 ლიტრა წყალი მოთავსდება. ამიტომ მე ესეთ რაღაცს გავაკეთებ. შემდეგ ეს ყველაფერი უნდა გადმოვარო, ამასაც გაჩვენებ, როგორ დარანაირად ხდება. ამიტომ ამ ჭურჭელს წინასწარ ჩავდგავ ჭურჭელში. შეიძლება ცალკეც დავდგა, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ ახლა მე თადარიგი მინდა დავიჭირო და ძალიან ფრთხილად, ისე რომ გაივსოს ბოლომდე, აი აქამდე წყალი, დავიწყებ წყლის ჩამატებას, ჩაავრას უბრალოდ დახურულ სისტემაში. ამას დიდი დრო არ დასჭირდება და შემდეგ რას ვაკეთებ? ყველაფერ ამას ვტოვებ 20 წუთი. ხას ვუსვამ იმას, რომ რა კი ცხელი სეზონია, მე ამ მორწყვის პროცედურას ვაკეთებ საღამოობით. ამ ეტაპზე ვწყავ მხოლოდ და მხოლოდ წყლით. არაფერს, არც სასუქს, არც დანამატს ამ წყალში არ ვურევ. ეს არის პირველი მორწყვა ჩვეულებრივი ნადგამი ოთახის ტემპერატურაზე გამთბარი წყლით. მინდა გაგაფრთხილოთ, რომ როდესაც ჩვენ წყალს ჩავასხავთ კაშპოში, ქერქი ოდნავ ამოტივტივდება. ამ შემთხვევაში ეს ბუნებრივიცაა და როდესაც ჩვენ
ჩაძირვის მეთოდით წყავთ ორქიდებს, მაშინაც არის ხოლმე რომ ქერქი ტივტივდება. ხო, რაც შეეხება ამ შემთხვევას, როგორც თქვი, ეს ქერქი ჩემს მიერ არის მომზადებული და არ არის გამოხარშული. არ გამოუხარშე, იმიტომ რომ რეკომენდაციებიც ნახე და ჩემი მოსაზრებით ორი მომენტია: ერთი ის, რომ ქერქი დაკარგავს საკვებღირებულებას, მეორე ის, რომ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ქვემოდან იყოს წყალი ამოორთქლილი, რა თქმა უნდა ქერქი შეინარჩუნებს ტენს, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ იყოს ჰაერის კარგი ცირკულაცია და კონდენსატი წყლის, რომელიც დაგროვდება კერამზიტში და სასურველია, რომ ქერქი იყოს გამომშრალი. ნახოთ ყოველ შემთხვევაში ერთი თვე მეორე მორწყვამდე როგორი სიტუაცია იქნება ჩემს დახურულ სისტემაში. ეხლა როგორც ხედავთ, ქერქი ოდნავ ამოტივტივებულია, ამიტომ ოდნავ დავაწვევი ხელი ძალიან სუბუქად, აი თითქმის დავეხმარები, რომ დასვევდეს. აი აქამდეა, ყელი ფაქტიურად არ არის ჩაძირული წყალში, იმიტომ რომ მაინც ვფრთხილობ. შეიძლება ოდნავ ცოტა დავამატოთ, შესაძლებელია ეს ყველაფერი. ხა დავამატებ კიდევაც, ვფრთხილობ, არ მინდა რომ ორქიდეის ღრმა დაიწყოს ლპობა. მე მართლა ვსუდგმულობ იმედით, რომ ჩემს გადარჩენილ ორქიდეას მოეწონება დახურული სისტემა, თუმცა ალბათობა არსებობს იმისა, რომ მოიწინოს, მაგრამ მე როგორც გითხარით, ამ 3 დღის მანძილზე ვამოწმევდი ფოთლებს, პირიქით აი ხედავთ როგორ ბზინავს კამერის შუქზე, მაგრამ რა ვიცი, მორწყვამდე შეიძლება ეს ბუნებრივიც არის, რადგან ამ შემთხვევაში დახურული სისტემა და ღია სისტემა, რა კი ჯერ არ მქონდა მორწყული, არაფრით განსხვავდება. ყურადღებას ვამახვილებ იმაზე, რომ წყავს საღამოს, როცა უკვე აგრილდა, ცხელი სეზონია, რომ არ მოხდეს აი ამ დაგროვილი წყლის გაცხელება და შესაბამისად ფესვების მოხარშვა. ის გადამჩენია, დაველოდო 20 წუთი და შემდეგ გაჩვენებ თუ როგორ მოახდენ ამ წყლის გადმოღვრას კაშპოდან. გავიდა 20 წუთი და დადგა წყლის გადაღურის დრო, მაგრამ მანამდე კლავს ინტერესი, ჩავეხედო რა ხდება კაშპოში. აი ესეთი სურათი გვაქვს. კერამზიტმაც ცოტა ამოიწია, იმიტომ რომ კერამზიტშიც არის ღრმულები და შიგნით ჟანგბადია და ბუნებრივია წყალმა თუ სრულად არ დაასვლა, იქნება ზემოთ ამოტივტივებული, ხა ოდნავ დავაწვევი. აი ასეთი სურათი გვაქვს. ბუნებრივია ქერქიც ამოიწია, ხედავთ სფაგნუმს როგორ გაიჟღინთა და სფაგნუმი კარგად ინარჩუნებს ტენს, რა თქმა უნდა დაბლა დაგროვილ წყალთან ერთად სფაგნუმშიც არის ტენი და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში უნდა დაეხმაროს ორქიდეას. ეხლა ეს ტივტივებს, მაგრამ როდესაც ორქიდეის ფესვები გაიზრდება და ქოთანი გაივსება უფრო, ეს ყველაფერი რაღაცნაირად შეკავდება ორქიდეის ფესვების დახმარებით და ესეთი ტივტივა სურათი არ გვექნება. სფაგნუმი დროთა განმავლობაში, რა კი ეს არის დამჭკნარი სფაგნუმი, გამომშრალი, არაცოცხალი, დაიწყებს პობის процесс და პარალელურად გამოყოფს საკვებ ნივთიერებასაც. ასე რომ ეხლა საკმაოდ ესეთი სახიფათო მომენტი მაქვს, წყლის გადაღვრის მომენტი და როდესაც მე კაშპოს შერჩევაზე ვისაუბრე, მაშინ გითხარით, რომ გარკვეული პრაქტიკული დანიშნულებაც უნდა კონდეს ფორმას. ანუ ეხლა მე ვეცდები, თუმცა არ ამგონია გამომივიდეს ეს ერთი ხელით, რომ აი ესე დავიკავო მცენარე და ამოვაყირაო ქოთანი. Ну რაღაც ცოტას გავაკეთებ და შემდეგ უკვე მომიწევს მეორე ხელის შეშველებას. აი ხედავთ როგორ იღურება წყალი. აი ესე. ორი ხელის დახმარებით ეს უფრო მარტივად გამოიხედავთ, როგორ ჩაიგვარა წყალი. ეხლა მომიწევს კამერის გამორთვა და ამ პროცედურის ორივე ხელით გაკეთება. წყლის გადმოღვრის პროცედურა წარმატებით დასრულდა, ერთი ხელით არ გამომივიდა, უბრალოდ აი ესე მომიწია, ორივე ხელით დაჭრა და გადმოღრა წყლის. აი ესეთი სურათი ხო გვაქვს ახლა ჩვენ. წყალი დარჩენილია აი ამ დონეზე, ეს საკმარისი არ არის. აი ამ დონეზე გავავსებ წყალს და სანამ არ დაიწევს, მანამდე ორქიდეას არ სჭირდება წყალი ის ჩამატება და ზუსტად ეს არის დახურული სისტემის უპირატესობა, რომ მას არ სჭირდება ხშირი მორწყვა და თუ ჩვენ გრძელი ხანგრძლივი პერიოდით
გვიწევს საცხოვრებელი ბინის დატოვება, ორქიდეების მიღობა, ხედავთ სადამდე გაჩერდა წყალი, საკმარისია. ანუ დაიფარა კერამზიტი და სფაგნუმის ძალიან ძირე ნაწილი. სულ ეს არის. ანუ რას ვამბობდი, თუ ჩვენ მოგვიწევს სახლის და ორქიდეების დიდხანს მიტოვება, ეს საკმაოდ ესეთი კარგი მეთოდიაო ამბობე. რამოდენიმე სიტყვა მინდა ვთქვა მასალაზე, ეს არის როგორც გითხარით პლასტმასი. ესეთ რამესაც ამბობენ, რომ პლასტმასი უკეთესია, რადგან უფრო ნაკლებად ხურდება ვიდრე შუშა, თუმცა არ ვიცი, მე უბრალოდ ეს პლასტმასის მასალა ვიღე, იმიტომ რომ მქონდა. აი ესეთი სიტუაცია მაქვს ახლა. ანუ პირველი მორწყვის პროცესი წარმატებით დასრულდა. შემდგომში სხვა ორქიდეებთან ერთად, რა თქმა უნდა, მასაც შევასრულე ფოთლებზე ოდნავ წყალს. ეს აუცილებელი პროცედურა და თუ რამე დამატებით სტიმულატორებს ან კვებავებს ვიხმარ, ამ ორქიდეებსაც დავეხმარები ამით. პირველ ჯერზე მაინც გადავწყვიტე, რომ მეხმარა მხოლოდ ნადგამი წყალი და არავითარი სტიმულატორი არ დამიმატებია. იმედია, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის და შემდეგ ფრაგმენტში 2-3 კვირის შემდეგ ვნახავ, როგორი იქნება სიტუაცია, თუ როგორ ჩაიარა პირველი მორწყვის პროცედურა. ეს ფრაგმენტი ჯობია, რომ აი აქ დავასრულო. ორქიდეის დახურულ სისტემაში გადატანიდან და შესაბამისად პირველი მორწყვიდან გასულია 3 კვირა და როგორც შეგპირდით, დავათვალიეროთ რა ხდება ორქიდეის თავს. პირველი რასაც ვაკეთებ, ეხები ფოთლებს. ყარად აქვს. აქვს თავისი ბუნებრივი მძინვარება, რაც იმაზე მეტყველებს, რომ კარგად მიდის საქმე. ამ ფოთლებს არც რეგრესი, არც პროგრესი არ ეტყობათ, ანუ აქაც სტაბილურად გვაქვს საქმე. ორქიდეა ოდნავ გადახრილია, ეს იმიტომ, რომ სინათლე აი ამ ხრიდან ურტყავს და მინდა თქვენთან ერთად გავუბედოთ და დავათვალიერო ფესვები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ყელი კარგ მდგომარეობაში აქვს და ფესვებიც კარგ მდგომარეობაში აქვს და პლუს ამას ესე ორქიდეა დგას მყარად. ანუ აქ პირველადი დათვალიერებით ყველაფერი რიგზე გვაქვს. ეხლა დავათვალიეროთ ქოთანი. რა ხდება ჩვენი ქოთნის თავზე? ქოთანში ბუნებრივია კონდენსატია და ამიტომ გვაქვს ესეთი ბურუსის ეფექტი და პლუს ამას კამერაც პრიალებს. წყალი ამოორთქლილია და დარჩენილია რამოდენიმე ესეთი სანტიმეტრი ძირზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ორქიდეას უნდა უკვე წყლის ჩამატება. დახურული სისტემის პლუსი ის არის, რომ ვაკვირდებით წყლის დონეს და მხოლოდ მაშინ ვამატებთ, როცა ამისი საჭიროება არსებობს. რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებულია სეზონზე და ტემპერატურაზე, როცა გრილა წყალი ნაკლებად ორთქლდება, ეხლა ცხელი სეზონია და ბუნებრივია წყალი მალე ამოორთქლდა. ამიტომ ჩავამატებ დღეს 60-ანა გვაქვს, ესეთი რომ ორქიდეას ჩავამატოთ წყალი და დაახლოებით აი ამ დონემდე, აი აქამდე უნდა მოვიდეს. რა გადაწყვეტე ამჯერად? გავაზავე ქარვის მჟავა წყალში და მინდა რომ ორქიდეას დავუმუშაო ფოთლები და ჩავამატო ეს მჟავიანი წყალი კაშპოში, აი როგორც გითხარით დაახლოებით აი ამ დონემდე. ეს არც თუ ისეთი რთული პროცედურაა. ფოთლის გაწმენდის შესახებ მე ვიდეოები მაქვს და ქარვის მჟავის მომზადებისა და პროპორციების შესახებ, ამიტომ აქ არ შევჩერდები. ზედა მარჯვენა კუთხეში თქვენ ნახავთ სახელის ნიშანს და იქ არის ლინკი. ერთადერთი მე ის გადამჩენია, რომ ჩავასხე ჩემს კაშპოში ქარვის მჟავიანი წყალი და დავაკვირდე, რომ დაახლოებით აი ამ დონემდე უნდა გაიზოს. და დავაკვირდები, ცდილობ რომ ორქიდეის ყელს არ შევეხო. აი დაბლა, ხედავთ სადამდე გაივსო წყალი. აი წყალი გაივსო ამ დონემდე. აი აქ დაახლოებით. შემდეგ ჯერზეც რა თქმა უნდა, როდესაც წყალი დაიკლებს, მე ვეცდები რომ დავამატო. და ბოლოს მეგობრებო, რა მინდა ვთქვა დახრულ სისტემაზე. ეს არის საკმაოდ კარგი და ერთ-ერთი 3 არსებული სისტემიდან ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური, მაგრამ არა იდეალური. მე გადატანისას ორქიდეა ჩავწერე, მაგრამ სინამდვილეში მოახდინე 3 ორქიდეის გადატანა. ეს არის ჩემი ბაია, სერიალებიდან იცნობთ.
ბაიაურქით დავარქვათ ესე. ეს არის ჩემი სორქიდეა, რომელიც რომელმაც მოიწყინა გადასახლების დროს საცხოვრებელი ადგილის შეცვლა მოუწია ჩემს გოგოს და მთლიანად შეიცვალა მისთვის კლიმატური პირობა და მოიწყინა. და მქონდა კიდევ გადატანილი მესამე ორქიდეა, ყველაზე ჯანმრთელი, უფრო სწორად სრულიად ჯანმრთელი. და რაოდენ პარადოქსულიც არ უნდა იყოს, ის ორქიდეა, რომელიც იყო ყველაზე ჯანმრთელი, გაფუჭდა ერთ კვირაში. აი როგორ გითხრათ, აბსოლუტურად დაალბათ. თუმცა ზუსტად იგივე პირობები დავიცავი იმ ორქიდეის შემთხვევაშიც. და რა მინდა კიდევ თქვა? რაღაც თემები არის ძირითადი პრინციპები, რომლის დაცვა მოგვიწევს. კი, დახურული სისტემა კარგია, მაშინ როდესაც ხანგრძლივად გვიწევს ჩვენი ორქიდეების მიტოვება და რატო? იმიტომ რომ არ სჭირდებათ მორწყვა. ეხლა ჩემს კაშკოებში წყალი არის აი ამ დონემდე, დაფარულია კერამზიტი და ძალიან ცოტა ასფაგნუმი, ეს აქ არის, ეს უნდა დიდი კაშკო და დახლობით ამ დონემდეა წყალი, მაგრამ შემოდგომა და წყლის ტემპერატურა დახლობით იგივეა, როგორიც არის გარემო. რა მინდა ვთქვა? ის რომ თუ გარემოში ტემპერატურა მაღალია და ჩვენ გვახსოვს ჩვენი ცხელი ზაფხული, 45 გრადუსამდე აღწევდა ტემპერატურა. დამიჯერეთ, დამერწმუნეთ, აი ეს წყალი იქნება 45 გრადუსის ტემპერატურის შიგნით. და თავის დროზე, როდესაც მე კაშპოებზე საუბრობდი, ვამბობდი, რომ შუშის კაშპო უფრო ესთეტიურად ლამაზია, მაგრამ აქვს პრობლემა, მალე ხურდება. თუმცა გახურებას არც პლასტმასის კაშპო, ესე რომ ვთქვათ, ერიდება და არც ეს კაშპო არის დაცული გახურებისაგან. ამიტომ უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც გარემოში ტემპერატურა მაღალია, ფაქტიურად მდუღარე წყალი ასხია ჩვენს კაშპოებში და ზუსტად ეს მდუღარე წყალი ამორთქდება და გვიფუჭებს ჩვენს ორქიდეებს. ამას აუცილებლად მივაქციოთ ყურადღება. Ну, გასაგებია ის მის შეკითხვა, მაშინ როგორ უნდა მოიქცეთ? ზაფხულში ვიჭერთ ტემპერატურას სათანადოს და აუცილებლად რაც შეიძლება მინიმუმამდე დაგვყავს წყლის დონე, რომ კონდენსატი არ იყოს ძალიან დიდი და არ იყოს ძალიან ცხელი. თვალყურს ვადევნებდი სოციალურ ქსელებში, როდესაც საუბარი იყო დახურულ სისტემაზე და მეც პარალელურად ვსწავლობდი რა პლუსები და მინუსები აქვს დახურულ სისტემას და იყო ერთი პერიოდი რაღაც ბუმი და შემდეგ ეს ბუმი ჩაქრა, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ორქიდეომანმა დაწერა, რომ მოუწია დახურული სისტემიდან ორქიდეის ამოღება. თუ დაინტერესდებით, თუ როგორ უნდა მოვამზადოთ დახურული სისტემა, რა მასალები გჭირდება და როგორ უნდა გადავგათ ჩვენი ორქიდეები, შეგიძლიათ ნახოთ ვიდეოები, გამოჩნდება სახელის ნიშანი და ეს არის ლინკი პირველ ორ ვიდეოზე. ასევე თქვენი გამოცდილება ძალიან მაინტერესებს და რაც თავი არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა, ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ საჭიროა დააჭიროთ სიტყვას წითლად subscribe სარის სიმბოლოს და თქვენ მიიღებთ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ დაიდო თუ არ დაიდო ახალი ვიდეო ჩემს არხზე. და კიდევ თქვით, რომ გადარგვის შემდეგ 3 დღე უნდა დავიჭიროთ პერიოდი და არ მოახდინოთ ორქიდეის მოორწყვა. და პირველი მოორწყვა თქვენ ახეთ ფრაგმენტში ეს არის კაშკოს ბოლომდე გავსება, ნუ ცოტა რომ ყელს არ შეეხოს წყალი და გადმოხრა სათანადო დონემდე. ყოველი შემდეგი მოორწყვა თავის თავში გულისხმობს იმას, რომ დავამატო წყლის დონე და ვიმეორებ, რომ ზაფხულში ფრთხილად შემომეგობრებო. აუცილებლად მივხედოთ ჰაერის ტემპერატურას ზაფხულში და ზამთარშიც, მაგრამ ზამთარში შეიძლება გამათბობებმა შეგვიქმნას იგივე პრობლემა, რაც მაგალითად ზაფხულში მზისგან არის ხოლმე გამოწეული. და კიდევ, საკმაოდ დიდხანს შეუძლია დახურულ სისტემას გაძლოს, რადგან ყველა ეს მასალა, რომელიც ამ სისტემაშია ჩადებული, ეს არის კერამზიტი, აუცილებლად ნახშირი, ახლა თქვენ ნახშირსაც ხედავთ, სფაგნუმი, ხის ქერქები, ჩემ შემთხვევაში იყო დამუშავებელი და დამუშავებული ხის ქერქი და აუცილებლად ნახშირი. რა წარმოადგენს თავისთავად დახურული სისტემა? მეგობრებო, დროთა განმავლობაში და დაახლოებით საშუალოდ 1 წელიწადში ხდება ხოლმე დახურული სისტემის მთლიანად გამოცვლა და ხელახლა შეიძლება მოგვიწიოს სისტემის შექმნა, უმეტეს შემთხვევაში მოგვიწევს. რას გულისხმობს? ის წყალი, რომელიც აქ არის დაგროვებული, ბუნებრივია, ორთქლდება, მიეწოდება ფესვებს და ზუსტად ეს წყალი იწევს სფაგნუმის, ქერქის, განსაკუთრებით გამოხაშული ქერქის და ნახშირის, ესე რომ ვთქვათ, ლპობის პროცესის გაღრმავებას. თავისთავად, როდესაც უკვე რაღაც ცოცხალი ორგანიზმი
პება, ნივთიერებალ პება და ჩვენ შემთხვევაში არის მცენარე სფაგნუმით და ნახშირის შემთხვევაში ნებისმიერ შეიძლება ხის მერქანი იყოს და ფიჭვის ქერქი. გამოიყოფა სხვადასხვა აუცილებელი ნივთიერებები, რომლებიც ყველა მცენარისათვის არის საჭირო და მათ შორის შედის სასუქის შემადგენლობაში. საუბარია აზოტზე, საუბარია კალიუმზე, საუბარია ნატრიუმზე და საუბარია ფოსფორზე. თუ ჩვენ რაღაც პროპორციები შეგვეშალა და მაგალითად თუ ჩვენ ბევრი მოგვივიდა სფაგნუმი, გახსნელი გაფუჭებული სფაგნუმი თავისთავად გამოყოფს ძალიან ბევრ აზოტს და ეს არის ხოლმე უმეტეს შემთხვევაში ორქიდეების ფესვების ლპობის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი. ამიტომ სფაგნუმთან ფრთხილად, მეგობრებო, ჯობია რომ სფაგნუმი იყოს ცოტა და შეკითხვაზე შეიძლება თუ არა შეიძლება სხვა ხავსი, მე აგერ პასუხს გაგცემთ, რომ ჩემ შემთხვევაში სხვა ხავსი დავადე ზემოდან, შიგნით არ ვურევ და რატო? იმიტომ რომ თუ სფაგნუმს აქვს იმისი უნარი, რომ ძალიან დიდი ხანი სჭირდება, რომ გაფუჭდეს ან საერთოდ არ გაფუჭდეს, ხის ხავსი ძალიან მალე პება და მოიწოს ამ სისტემაში აირების ზედმეტი დოზით დაგროვებას და ეს არის ზუსტად ეს აზოტი და ფოსფორი, რომელიც აუცილებელია თავისთავად ორქიდეისათვის, მაგრამ თუ რაოდენობა არის უმაზე მეტი, იწვევს მცენარის დაღუპვას. ასე რომ დავიცვათ, ჩემო მეგობრებო, აუცილებლად ზომიერება. და ერთი წლის შემდეგ იმედი მაქვს, რომ ერთი წელი ჩემი დახურული სისტემა კარგად გაძლებს, ალბათ აუცილებელი იქნება სისტემის მთლიანად გამოცვლა. როგორ გავიგოთ, გაფუჭდა თუ არა ჩვენი დახურული სისტემა? Ну, ბუნებრივია, მცენარე დაიწყებს გაფუჭებას. Თუ თქვენ დაინახავთ და სხვა ვიდეოებში მიხვდებოდით, ყელი მაქვს ხომ ეს რაღაცნაირად თავისუფალი ორქიდეების, იმიტომ რომ მას კონტეს ჟანგბადთან ტომა. თქვენს დატოვეთ აი ეს ყელი ღია და ვიზუალურად შეძლებთ ხოლმე დაათვალიეროთ ყვავილების ფესვები. ჩემი ორქიდეები, ახლა აივანზე მაგ გამოტანილი და აივნის როლი იცით თქვენ ჩემს ორქიდეების მოვლის პროცესში და რატომ ვაკეთებ ამას და რატომ მინდა ეს ყველაფერი გაჩვენოთ? იმიტომ რომ ჩემი ორქიდეები, რომლებიც დახურულ სისტემაშია გადატანილი, ასევე გამოტანილი მაქვს აივანზე, მათაც სხვებთან ერთად უწმიდა ხოლმე ფოთლებს. თუ დამუშავება არის სხვადასხვა სტიმულატორებით, რა თქმა უნდა, ისინიც ამ ორქიდეებთან ერთად განან და მათაც ვამუშავებს სტიმულატორით და აუცილებლად თანა დამავიწყდეს და ვიჭირო საჭირო წყლის დონე კაშკოებში. აქ მინდა დავასრულო ვიდეოთა სერია დახრული სისტემის შესახებ. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩემს კაშკოებს. უბრალოდ ეხლა კამერის შუქსებს ზინალს. დაბლა არის კერამზიტი, შემდეგ სფაგნუმის თხელი ფენა ნახშირთან, ხის მერქანი, ქერქი, უბრალოდ ფიჭვის ხის ქერქი, შუაში შევეცადე ფესვთან ახლოს მომენტავსებინა გამოუხარშავი კედლებთან გამოხარშული და სფაგნუმი ზემოდან ასევე კედლებთან ახლოს, ისე რომ რაც შეიძლება ნაკლები შეხება ჰქონდეს ორქიდეის ყელთან და ფესვებთან. ზუსტად იგივე სიტუაცია აქ, უბრალოდ ეს კაშპო ღიაფერის მწვანეა და უფრო კარგად ჩანს ყველაფერი. აგერ ამდონემდე არის წყალი ჩაღრული ჩემს კაშპოში. როგორც ხედავთ, როგორც კი წყალი დაიკილებს ხოლმე ამდონემდე, მე უბრალოდ ვამატებ. მე იმედი მაქვს, რომ ეს ორი ორქიდეა თავს კარგად იგზნობს და არ მომიწევს მათი ვადაზე ადრე ამოსმა დახურული სისტემიდან. მე უკვე დარწმუნებული ვარ, რომ არ მომიწევს და ამიტომაც 2 თვისა და 25 დღის შემდეგ გადავწყვეტ და ჩამეწერა ეს ვიდეო. გადასარევად ვწნობთ თავს. აქ ჯერ ფოთლები არ გვაქვს, არც ახალი ფოთოლი კვეთება, თუმცა ფესვები გამოგვივიდა. ასე რომ, ჩემო მეგობრებო, ეს არის ის, რაც მინდოდა მეთქვა დახურული სისტემის შესახებ. არის ხოლმე ესეთი მოწოდებები, რომ არ შეგვეშინდეს, არა, დახურული სისტემის არ უნდა შეგვეშინდეს, ეს არის საკმაოდ ეფექტური სისტემა, უბრალოდ ამ სისტემასთან ფრთხილად და დავიცვათ ზომიერება. და რაც აი კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ დავიღლები, მეგობრებო, ზაფხულში, განსაკუთრებით ზაფხულში და ნუ ზამთარში, როდესაც გამათბობლებს ჩავთავთ, წყალი და შესაბამისად კონდენსატი ცხელდება და ეს არის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი, რის გამოც ორქიდეები ფუჭდება და ასევე ზომიერება, განსაკუთრებით ზომიერება სფაგნუმის დამატებაში. თუ მწვანე სფაგნუმი გვექნება ცოცხალი, ხო უკეთესი, მაშინ ძალიან ბევრი რისკი აღარ გვექნება ორქიდეის დახრულ სისტემაში გადატანისას. ასე რომ, დროებით, ჩემო მეგობრებო, თქვენგან გამოცდილების გაზიარებას ველოდები არ და გავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა. ასე გავუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და სამყარო
გავხადოთ უფრო ლამაზი.